Gazlī ir tebā. Upēc rāķēhev aktīvūra energijūla iniciatīvienē saukats su periode interneta urķietuvis atvis. Akinan gaidz nu sahaladēmēs mīrav saintereso informācijas. Es arī siahlēbis dro. Ახალი შეიძლება ბინა, ახალი სამსახური, ახალი იდეა პროექტი, ახალი მეგობრული წრე, მეგობრების ხრიდან დახმარება შეიძლება ახალ ბიზნეს პროექტებში, მათი ჩართვა, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, შემოქმედებით ნიჭი სახლებურად გამოვლენა, ყველა სახის სიახლეების და რეფორმების დროა, თან ენერგოტონუსი მაღალია, აქტიურია და ენერგიულია, გონება მახვილია, რაც აძლევს წარმატების სეროზულ შანსებს.